ამასობაში ლარი კვლავ მყარდება ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში 1 დოლარი 3 ლარად და 18 თეთრადი ვაჭრება. ბოლო 3 კვირის განმავლობაში ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში დაახლოებით 20 თეთრით გამყარდა და 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 22 თეთრი გახდა. გასული კვირის ვიდრე დღეს კიდევ დაიწყებდა გაუფასურებას გამყარებას. ეკონომისტები ლარის დასტაბილურებას გაუმჯობესებულ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს და მოლოდინებს უკავშირებენ. რამდენად მოსალოდნელია რომ ლარმა გამყარების ტენდენცია შეინარჩუნოს? თემაზე ნუცა შუბაშვილი მუშაობდა. ნუცა, ჩვენ რეალურად ბოლო 1 თვის განმავლობაში თითქმის ვაკვირდებით როგორ მყარდება ლარი და ჩვენ ვსჯელობთ რა ფაქტორები მოქმედებს ამ გამყარებაზე. პრინციპში აპრილის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლების გამოქვეყნების შემდეგ მივხვდით რომ ეს იყო ერთ-ერთი ფაქტორი, მიუხედავად იმისა რომ ეს მაჩვენებლები საკმაოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. ამჟამად რა მოქმედებს ლარის გამყარებაზე, რას ამბობენ ეკონომისტები? ანა სავალუტო ჯიხურებიდან, ანუ ამ ადგილიდან ძირითადად ყოველ შემთხვევაში ბოლოთოების განმავლობაში, ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ ყოველთვის გვიწევდა ხოლმე ლარის გაუფასურების ტენდენცია და საუბარი, თუმცა როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ვითარება შეცვლილია და ახლა ჩვენ საუბრობთ პირიქით ლარის გამყარებაზე. ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში 1 დოლარის ღირებულება უკვე ჩამოცდა 3 ლარსა და 19 თეთრს, რაც შეეხება უშუალოდ სავალუტო ჯიხურებში არსებულ ვითარებას. მას 1 დოლარის შეძენა სავალუტო ჯიხურებში ახლა შეგიძლიათ დაახლოებით 3 ლარად და 19, 3 ლარად და 20 თეთრად. რაც შეეხება ლარის გამყარების ტენდენციას და მასზე მოქმედ დადებით ფაქტორებზე, ეკონომისტები ამას რამდენიმე ფაქტორით ხსნიან: ერთი მხრივ გაუმჯობესებული მაკროეკონომიკური მაჩვენებლებით და სპეციალისტები ამ მიმართულებით ყურადღებას ამახვილებენ ექსპორტის გაზრდილ მაჩვენებლებზე, ასევე ემიგრანტების მიერ გადმორიცხულ ფულადი გზავნილების მზარდ ტენდენციას. რაც შეეხება სხვა ფაქტორებს, აქ აღსანიშნავია ასევე მოსახლეობასა და ბიზნესში არსებული შედარებით გაუმჯობესებული მოლოდინები. ეს ერთი მხრივ, როგორც ეკონომისტები ამბობენ, გამოწვეულია ბოლო პერიოდში რეგულაციების შედარებით შერბილებით და ასევე მოლოდინით, რომ ქვეყანაში მომდენო თვეების განმავლობაში უკვე გაჩნდა მოლოდინი, რომ ტურისტები, უფრო მეტი ტურისტი გამოჩნდება და შესაბამისად ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები ქვეყანაში უკვე გაიზრდება. ეს არის ეკონომიკის გახსნა, მეორე ეს არის სახმელეთო საზღვრების გახსნა, რომელიც ამ ძალიან მნიშვნელოვანია ტურისტული ნაკადების ეტაპობრივი აღდგენისათვის. ასევე გამოყოფდი იმ პოზიტიური ტენდენციის გაგრძელებას, რაც არის ფულად გზავნილებში და ექსპორტში და ამ კუთხითაც, ანუ რაც წლის დასაწყისში ქონდა მოლოდინები, ეხლა უკეთესი მოლოდინები გვაქვს, ანუ ამ სავალუტო ნაკადებთან დაკავშირებით, და ამას ემატება ტურიზმის აღდგენის დინამიკა, რომელიც ვფიქრობ, რომ მომდენო თვეებში კიდევ უფრო დაჩქარდება. ყველა ფაქტორი, ანუ რაც ნეგატიურად მოქმედებდა ლარის კურსზე ამ ეტაპზე, რასაც ვიყურებთ, გაუმჯობესებულია და ვფიქრობ, რომ ეს გამყარების ტენდენცია შენარჩუნდება, მაგრამ მაინც, ანუ მთავარი გაურკვევლობა, მიუხედავად იმისა, რომ ვაქცინაცია დაიწყო მელოდებით დოზებს, მაინც ვირუსი რჩება. მცირედით გაიზარდა ექსპორტი, შემცირდა იმპორტი, რაც ვთქვა, ექსპორტ-იმპორტის ბალანსი შესაბამისად ვთქვა უფრო კარგი გახდა, რამაც უნდა გამოიწვიოს ლარის გამყარება, მაგრამ ამას ყისიერი ეფექტი იშვიათად დააქვემდებარება. თუ მე ვფიქრობ, რომ მომავალში შემოსავალი მექნება, მე ვიწყებ ხარჯვას. ეს იწვევს ლარზე მოთხოვნის დას, ხო, იმიტომ დოლარში არ ხარჯავ. ჯერ ზირობით გარეთ ვერ გავდივართ, რომ დოლარში დავხარჯოთ. შესაბამისად, ლარზე მოთხოვნა იზრდება, შესაბამისად იზრდება სენტიმენტი, ამ შემთხვევაში დადებითი სენტიმენტი, რომ მომავალში ლარზე მოთხოვნა კიდევ უფრო გაიზრდება, რამაც გამოიწვია ნახტომისებრი ცვლილება ლარის გამყარება ამ შემთხვევაში, ისევე როგორც თუ გახსოვთ კოვიდის პერიოდში, როგორც კი ჩავიკეთეთ ეგრევე ნახტომისებრად, ერთ წამში კი არ გაუარესებულა სიტუაცია, მაგრამ პესიმიზმმა გამოიწვია ლარის ნახტომისებრი გაუფასურება მაშინ. რაც შეეხება მოლოდინებს, როგორც მოისმინეთ ეკონომისტების ნაწილი, არსებული დადებითი ფაქტორების გათვალისწინებით ელის, რომ ლარის გამყარება მომდევნო პერიოდშიც გაგრძელდება, თუმცა ეკონომისტები და სპეციალისტები ასევე ხაზს უსვამენ იმას, რომ ქვეყანაში კვლავ შედარებით მათი შეფასებით დაბალი ტემპებით მიმდინარე ვაქცინაციის პროცესი, რამაც შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს ტურიზმის უფრო სწრაფი ტემპებით აღდგენის საკითხი. ასევე ეკონომისტები კიდევ ერთ ფაქტორზე საუბრობენ, ეს არის
თავად თავრობის დანახარჯები და ბიუჯეტის ხარჯვის სტატისტიკა ისინი აღნიშნავენ რომ აუცილებელი ამ პერიოდში როდესაც ლარი მყარდება და შედარებით დადებითი ტენდენცია თავრობა მიზრუნოს რომ რაც შეიძლება თანაბრად აითვისოს ბიუჯეტი და როგორც გასულ წლებში ხდებოდა როდესაც ხანდახან ხდებოდა რომ ბოლოთოების გამალობაში ხარჯებოდა დიდი თანხა და სწორედ ისაც აუფასურებდა იმ პერიოდში ლარს გასი მიმართულებით ექსპერტები ურჩევენ რომ შედარებით თანაბრად დახარჯოს უკვე მთავრობამ საბიუჯეტო სახსრები. გამოხდება მომავალში ძალიან რთულია ამის პროგნოზის გაკეთება. იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვნად იქნება დამოკიდებული პირველი იმაზე, როგორ განვითარდება სავაჭრო ნაკადების შემოდინება გადინების საკითხი მომავალში, ანუ ექსპორტი და იმპორტის ზრდის ტემპები როგორი იქნება და როგორი იქნება სავაჭრო ბალანსი, რამდენ მოხდება საერთოდაც ტურიზმის აღდგენა და ეს რა თქმა უნდა დამოკიდებული იქნება თვითონ ვაქცინაციის პროცესთან და ასევე სხვა ქვეყნებთან, რამდენ ჭიდრო იქნება ჩვენი მთავრობის თანამშრომლობაც რომ შევძლოთ ტურისტული ნაკადების მიღება და დაინტერესება ამ მიმართულებით ტურისტების და ასევე რა თქმა უნდა ფერი იქნება დამოკიდებული ამ ყველაფერთან ერთად მთავრობაზეც თუ როგორი იქნება ხარჯვა ბიუჯეტის ხარჯვა მომდევნო პერიოდებში მთავრობის მხრიდანაც. გუშინ პარლამენტში გამართულ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სტომაზე, სადაც კობაგოენტაძეს უსმენდნენ ინფლაციასთან ერთად განსახელველი ერთ-ერთი მთავარი საკითხი, ასევე ლარის კურსი და ეროვნული ვალუტა იყო. აღსანიშნავია, რომ გარდა ოპოზიციონერი დეპუტატების და გარკვეული საყვედური ამ მიმართულებით ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა თავად უმრავლესობის წევრებისგანაც მიიღო, მაგალითად კომიტეტის თავმჯდომარე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ ლარის გამყარებაში გარკვეული მნიშვნელოვანი წვლილი ასევე შეიტანა დაახლოებით ორი თვის წინ ეროვნული ბანკის მიერ ერთფაშად, დაახლოებით ერთი თვის წინ ეროვნული ბანკის მიერ ერთფაშად 1 პროცენტული პუნქტით რეფინანსირების განაკვეთის ზრდამ, თუმცა ირაკლი კოლზანაძემ აქვე განაცხადა, რომ მისი შეფასებით ეს ქმედება ეროვნული ბანკის მხრიდან დაგვიანებული იყო. რაც შეეხება თავად კობაგოენტაძის ეროვნული ბანკის პოზიციას, სამდე კობაგოენტაძემ ლარის გამყარების მიმართულებაზე მოქმედ რამდენიმე ფაქტორზე ვისაუბრა, ასევე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი აცხადებს, რომ მარეგულირებელი პროცესებში მათ შორის სავალუტო ინტერვენციები დროულად ერევა ხოლმე. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, როდესაც მან სწრაფად მყისიერი გადაწყვეტილებიდან გამომდინარე მონეტარული საპროცედო განაკვეთი ასწია, თქვენ იცით ეს 1%-ით აქედან გამომდინარე არის ის რეაქციები, რაც ბაზარს მოყვა. ამ პროცესის თანდევი არის ლარის გამყარებაც, რომელსაც ჩვენ დღეს ხედავთ. ბუნებრივია ეს არის. ერთხელ მე კიდევაც თქვი, ეს იყო გარკვეულწილად დაგვიანებით, მაგრამ სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი. ლართან დაკავშირებს ნებისმიერ საკითხს, ალსახათ, როდესაც არის პასუხი საკითხი, ვინ არის პასუხისმგებელი, თავრობა, ეროვნული ბანკი თუ სხვა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეროვნული ბანკს აქვს თავარი მანდატი, როგორც ინფლაციასთან დაკავშირებით, ასევე ლართან დაკავშირებით საკითხებს. თუ შევხედავთ ახლანდელ სიტუაციას, ხო, არის დადებითი მოლოდინები, ეკონომიკამ დაიწყო ზრდა, პანდემიის დაინფიცირების რიცხვები შემცირდა, ფინანსური სისტემა კარგად უმკლავდება ამ სიტუაციას. ფიქრობ, რომ აი ეს ყველაფერი ეხმარება დადებით მოლოდინებს, რაც მოქმედებს კურსზე. მაშინ, როდესაც გაცვლითი კურსი ეს გაუფასურება იწყებს მოქმედებას ინფლაციაზე, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება და ზუსტად ამიტომაც მოხდა და მე მისაუბრია კიდევაც, რომ შესაძლებელია იყოს პერიოდი, როდესაც გაუფასურდება გაცვლითი კურსი, მაგალითად მოგეხსენება 2015-15 წლებს გაუფასურდა კურსი, მაგრამ ინფლაცია დაახლოებით 2.8% იყო, ხო? ანუ მნიშვნელობა აქვს ერთი ვალუტის მიმართ გაუფასურებას არა, არამედ ნომინალურ ეფექტურს, ანუ სხვა შეწონილ გაცვლითი კურსს. ამიტომ აბსოლუტურად ბუნებრივია, ეს არის იგივე შეკითხვა, ანუ რაც მე თავად ვთქვი, რომ მაშინ, როდესაც გაცვლითი კურსიდან იწყება გადაცემა ინფლაციაზე, ამ შემთხვევაში უფრო დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ, რასაც ვაკეთებთ კიდევაც, მოგეხსენებათ, რომ ინტერვენციები გავაკეთეთ. როგორც აღნიშნა, 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება ამ დროისთვის სამლარსა და 24-ს შეადგენს, თუმცა
როგორც ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში არსებული ტენდენციიდან, ასევე თავად სავალუტო ჯიხურებში არსებული ტენდენციიდან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ დღესაც მოსაუბნელია ლარის სავარაუდოდ გამყარება სულ რამდენიმე წუთის განმავლობაში ზოგიერთ სავალუტო ჯიხურებში ლარის ღირებული 1 დოლარის ღირებულება დაახლოებით 1 თეთრით შემცირდა, ანუ ლარი კვლავ გამყარების ტენდენციას ინარჩუნებს. მადლობა ნუცანო საშუბაშულმა გაგვაცნო თუ რა მოქმედებს ლარის გამყარებაზე და რითხნის თავად ეროვნული ბანკი იმას, რომ ლარის გამყარების მიუხედავად ინფლაცია კვლავ საკმაოდ მაღალ ნიშნულზე ნარჩუნდება, მაშინ როცა გასული თვეების განმავლობაში სწორედ ინფლაციის ერთ-ერთ მთავარ ფაქტორად მიიჩნეოდა ის, რომ ლარის გაუფასურების გამო ფასები იზრდებოდა.